Eurostoxx 50 indexis მიხედვით ევროპის კორპორატიული გიგანტების ძირითადმა საორიენტაციო მაჩვენებელმა შთამბეჭდავი ზრდა +19% დააფიქსირა. Ამავე ინდექსის მიხედვით ისეთი კომპანიები ლიდერობენ, რომელთა მხრიდანაც მსგავსი მასშტაბის ზრდამ ინვესტორების სასიამოვნოდ გააკვირვა. განსაკუთრებულად მაღალი მაჩვენებლით იტალიის ფინანსური ინსტიტუტი UniCredit SPI გამოირჩეოდა, რომლის აქციების ფასიც 84%-ით გაიზარდა. 2023 წელს ბანკმა ძლიერი ბიზნეს მოდელი და სტრატეგიული ინიციატივები შექმნა. ასევე იტალიიდან ამრიგს ავტომობილების ორი მწარმოებელი, Stellantis-ი 57%-იანი ზრდით და Ferrari 60%-იანი ზრდით შეუერთდნენ. ესპანეთის საცალო ვაჭრობის ერთგვარმა ელექტროსადგურმა, ინდუსტრია და დისენო ტექსტილმა და ერთ-ერთმა ყველაზე პოპულარულმა ბრენდმა ზარამ კი საფონდო ღირებულების 57%-იანი მატება დააფიქსირეს. ეს აღორძინება ორივე მათგანისთვის პანდემიის შემდეგ ფიზიკური საცალო მაღაზიების ხელახალი გახსნითა და ელექტრონული კომერციის მიმდინარე ბუმით იყო განპირობებული. იმავდროულად, ბანკო ბილბაო, ვიზკაია, არგენტარია მნიშვნელოვანი გავლენა იქონია ესპანეთის ეკონომიკის აღდგენაზე და მისი ღირებულება 46%-ით გაიზარდა. გადავიდეთ გერმანიაზე და აქ სპორტული ტანსაცმლის მწარმოებელმა გიგანტმა ადიდასმა 42%-იანი აღმასვლა დააფიქსირა, რაც მკაფიო დასახავს იმ სამყაროს, რომელიც პანდემიის შემდეგ და ხელახლა ითვისებს აქტიური სპორტული ცხოვრების წესს. ხოლო პროგრამული ტიტანი SAFC 53%-იანი ზრდით გამოირჩეოდა, რაც გლობალურ ბიზნესში ციფრული ტრანსფორმაციის პოპულარობის ზრდას უსვამს ხაზს. ცხადია, ამ ჩამონათვლის მიღმა არც ფრანგული კომპანიები დარჩენილან. აქ მშენებლობისა და ენერგეტიკის სექტორი ლიდერობდა და ამას გარდა ბუფუნების ბრენდის ჰერმესის ღირებულებაც 38%-ით გაიზარდა, რაც მაღალი დონის სამომხმარებლო საქონლის ბაზარზე ზრდას ადასტურებს. აღსანიშნავია, რომ დანიური ფარმაცევტული კომპანია Novo Nordisk საბაზრო კაპიტალიზაციით ევროპის ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია. მისი აქციების ღირებულება კი 2023 წელს 59%-ით გაიზარდა, რაც დიაბეტის მკურნალობისა და გასახდომი მედიკამენტების დიდი რაოდენობით გაყიდვებით იყო განპირობებული. მთლიანობაში 33-მა ევროპულმა კომპანიამ, რომელთა მინიმალური საბაზრო კაპიტალიზაცია 500 მილიონი ევროა, 2023 წელს მინიმუმ 100%-იანი მოგებით ისარგებლა. რომ შევეხოთ იმ კომპანიებსაც, რომლებმაც 100%-ზე მაღალი ზრდა დააფიქსირეს, დავინახავთ, რომ გერმანული ტექნიკური ფირმა Northern Data ლიდერობს. მისმა საფონდო ღირებულებამ განსაცვიფრებელი 310%-იანი ზრდა შეადგინა. კომპანია სპეციალიზირებულია მაღალი ხარისხის გამოთვლებში, ემსახურება ღრუბლოვანი სერვისების მზარდ საჭიროებას, ბლოკჩეინის ტექნოლოგიასა და გენერაციული ხელოვნური ინტელექტის განვითარებად სფეროს. აღმოჩნდა, რომ 2023 წელი ევროპული აქციებისთვის წარმატებისა და გამძლეობის წელი იყო. ამ მაჩვენებლის დაფიქსირებაში კი როგორც დამკვიდრებული გიგანტები, ასევე მცირე კომპანიებიც მონაწილეობდნენ.